თუ ახლა ტელეფონი გიჭირავს ხელში, მომეცინება, შენთვის ვილოცო. ზეციერო მამაო, გთხოვ, ამ ადამიანის ცხოვრების ყველა სფეროში მოახდინე სასწაული. გადმოასხი კურთხევა და გარღვევა, მოხსენი ტვირთი, რომელსაც დიდი ხანია ატარებს. განკურნე მისი გული, სხეული და სული. უფალო, დაამშვიდე მისი ფიქრები და განდევნე შფოთვა მისი გულიდან. შეახსენე მას, რომ ყველაფერი, რაც მის ძალას აღემატება, შენს ხელშია. შენ აღგვითქვი, რომ ყველაფერი ერთობლივად სიკეთეს მოიტანს მათთვის, ვისაც უყვარხარ. შენ ხარ ღმერთი, რომელიც ხსნის ბორკილებს და არასოდეს არღვევს აღთქმას. გთხოვ, ის, რასაც მტერი მის დასაზიანებლად იყენებს, კურთხევად აქციე. ქარიშხალი, რომელიც მის რწმენას უნდა დაემხო, მისი რწმენის განმამტკიცებელი გახადე. შენ ღრმად გიყვარს იგი, არასოდეს დაგვიწყებია და არასოდეს მიატოვებ. გევედრები, დაე არასოდეს მოგშორდეს. იესო ქრისტეს სახელით ვლოცულობ. ამინ. თუ ამ ლოცვამ შეგეხო, დაწერე ამინ და გაუზიარე მათ, ვისაც სჭირდება.